Borjomshi karxnis gapitsuli tanamshomlebis protesti ukve 11 dghia gzeldeba. Mimdinare qvira karxnis orive shesasvlelis piketirebit daiqo. Protestis miuxedavat samartaldamtsavebma karxanashi momushave tanamshomlebis garkveuli natsili samsakhurshi sheiqvanes. Gapitsulebis informatsiit karxanashi administratsiis ramdenime tsarmomadgeneli shevida. Zogierti madgani ki mat aktsias solidarobis nishnat sheuertda. Mishudobiani იკეტირება, არავის არ უკრძალავთ, უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ ქარხანაში მანქანებით არ შედიოდნენ ხალხი. ადმინისტრაციიდანაც შემოგვიერთდნენ ადამიანები, ჩემი დიდი მადლობა მათ. Კვირის დასაწყისში სიტუაცია რამდენჯერმე დაიძაბა ქარხნის წარმომადგენლებსა და გაფიცულებს შორის. 6 ივნის პრემიერ-მინისტრი განცხადებით გამოეხმაურა ქარხნის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს და თქვა, რომ მთავრობა გახდება ბორჯომის აქციონერი და ამით ეს პრობლემაც მოგვარდება. მისი განცხადებით პროცესში ჩაერთვება შრომის ინსპექცია. მთავრობის მეთაურის გადაწყვეტილებას მიესალმა და შექმნილ ვითარებას განცხადებით დღის ბოლოს გამოეხმაურა IDS ბორჯომის საქართველო. კომპანიამ განცხადებაში აქცენტი რამდენი მიმართულებით გააკეთა. ერთ-ერთი იყო ხელფასების დაგვიანების საკითხი, რაზეც დამსაქმებელმა აღნიშნა, რომ უკიდურესად შეზღუდული ფინანსური რესურსების პირობებში პირველ რიგში იმ თანამშრომლების ანაზღაურება ირიცხება, ვინც ამ ეტაპზე წარმოების პროცესშია ჩართული. კომპანიამ დეზინფორმაცია უწოდა მათი მხრიდან უცხო ქვეყნის მოქალაქეების აყვანის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას. მათ განცხადებაში ასევე ნათქვამია, რომ მიუღებელია ულტიმატუმის ენით საუბარი და წარმოებაში ჩართული თანამშრომლების მიმართ აგრესია. პრემიერ-მინისტრის განცხადების შემდეგ საკითხის შესწავლაში მალევე ჩაერთნენ შრომის ინსპექციის ხელმძღვანელი და მედიატორი. თუმცა მეორე დღეს მათთან დაგეგმილი შეხვედრა უშედეგოდ დასრულდა. გაფიცულები არ დათანხმდნენ შეთავაზებულ პირობებს და ისევ ქუჩაში პროტესტი გააგრძელეს. გაფიცვის მეცხრე დღეს ქარხნის თანამშრომლებს სოლიდარობა გამოუცხადეს რამდენიმე ქალაქის პროფკავშირების წარმომადგენლებმა. დღეს ბორჯომელებს სოლიდარობას უცხადებს საქართველოს მეტალურგიული სამთო და ქიმიური მრეწველობის მუშაკთა პროფკავშირი და ამ პროფკავშირის წევრები ტყიბულის შახტებიდან, ჭიათურის მაღაროებიდან, ზესტაფონის ფეროდან, ქსნის მინისტარის ქარხიდან და რუსთავის აზოტიდან არიან ჩამოსულები. სოლიდარობას უცხადებენ ბორჯომელების ბრძოლას, რომელიც მიგვაჩნია, რომ არის სამართლიანი ბრძოლა. გაფიცვის მიათე დღეს ქარხნის თანამშრომლებმა სასამართლოსთვის მიმართვა გადაწყვიტეს და მოამზადეს სარჩელი. საკითხი შეეხება ორ მიმართულებას. პირველი არის სამსახურიდან უკანონოდ განთავისუფლების კონტექსტი, რომელზედაც შესაბამისი ვადებია გათვალისწინებული და ბუნებრივია ჩვენც მაქსიმალურად მოკლე ვადაში ვცდილობთ, რომ ამ კუთხით რეაგირება მოახდინოთ. ხოლო მეორე საკითხი ეხება ასევე იმ ადამიანებს, რომლებსაც აბსოლუტურად უკანონოდ კანონის შრომის კოდექსის მოთხოვნათა ყველა მოთხოვნის დარღვევით მოკლედ არაუნაზღაურეს ნამუშევარი დღეები და შესაბამისად მეორე მიმართულება სარჩელისა მეორე საკითხი, რომელზედაც ასევე რეაგირებაც ბუნებრივია უნდა მოახდინოთ ამ მიმართულებით, ეს ეხება აუნაზღაურებელ ხელფასებს, სახელფასო დანაკლისებს. კანონით გათვალისწინებულია გასაჩივრების ერთთვიანი ვადები, ამ შემთხვევაში სრული ვადა დაცულია, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ შედარებით მალე მოახერხებთ ამ თვალსაზრისითაც რეაგირებას. ამავე დღეს ქარხნის წინ გაფიცულ თანამშრომლებს სახალხო დამცველი შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა. მე მათგან მოვისმინე ისეთი მაგალითები და გამოცდილება, რაც შეიცავს აშკარად ფიქრობ დისკრიმინაციის ნიშნებს, მაგალითად ადამიანებს, რომლებსაც ეკუთვნით შრომის ანაზღაურება, კომპანია არ უხდის იმის მიხედვით, თუ ვის რა როლი აქვს აი ამ გაფიცვაში. ანუ ნაწილს აუნაზღაურა შესრულებული სამუშაო იმის გამო, რომ თქვათ, მათ მოაწერეს გარკვეულ კონტრაქტებს ხელი, მაგრამ ისინი, ვინც არიან პროტესტში აქტიურად ჩართულები, ან არ მოაწერეს ხელი შემოთავაზებულ კონტრაქტს, რაც მათ შრომით პირობებს აუარესებს, მათ არ უნაზღაურდებათ, ანუ საუბარი არ არის დღეს ანუ გაფიცვის დროს ხელფასზე, არამედ უკვე შესრულებულ სამუშაოს ანაზღაურებას არ ახდენს კომპანია. საუბრობენ ასევე ზეწოლის, დაშინების ფაქტებზე, ამიტომ მე გამოუცხადე ნამდვილად ჩემი მხარდაჭერა გაფიცულებს. ჩვენი მანდატის ფარგლებში ვეცდებით, რომ მაქსიმალურად სწრაფად და ეფექტურად შევისწავლოთ სავარაუდო დისკრიმინაციის შემთხვევები. ვიცი, რომ ასევე ასაჩივრებენ, მაგრამ მე ასევე მგონია, რომ ამ პრობლემის მასშტაბურობიდან გამომდინარე და იმის თქიდან გამომდინარე, თუ რამდენად ბევრ ადამიანს ეხება, ხელისუფლება უნდა დაინტერესდეს და ჩაერთოს და რაღაცა აი ამ მედიაციის გზით საუკეთესო გამოსავალი უნდა იყოს მოწეული.
ომბუდსმენის ვიზიტს დღის ბოლოს განცხადებით გამოეხმაურა IDS ბორჯომი საქართველოს ბიზნეს განვითარების დირექტორი. ზვიად მემარნიშვილის განცხადებით მზად არიან სახალხო დამცველთან ღია და გამჭვირვალე თანამშრომლობისთვის, მასთან შეხვედრისთვის. სანამ ჩართული მხარეები ვითარების დასტაბილურებას შეეცდებიან, აქციის მონაწილეები უვადო პროტესტს აგრძელებენ ბორჯომის ჩამოსხმელი ქარხნის წინ. პროფკავშირების ინფორმაციით გაფიცულების ნაწილი აქციას თბილისში, მთავრობის კანცელარიასთან გამართავს.